ბორჯომში 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები გააქტიურდნენ. კოალიცია ცვლილებებისთვის გვარამია მელია გირჩი დროა, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა, ძლიერი საქართველო ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. ბორჯომში 8 პოლიტიკურმა პარტიამ წინა საარჩევნოდ ოფისები გახსნა. Გავართ ისტორიული არჩევანის წინაშე, ფაქტობრივად ქვეყნის ბედი წყდება 26 ოქტომბერს. Ამბობს ჩვენთან საუბარში კოალიცია ცვლილებებისთვის შტაბის ხელმძღვანელი ბორჯომში ბესიკ ფოფხაძე. ფოფხაძე იმედოვნებს, რომ საქართველო გახდება ევროპის ნაწილი. კოალიცია ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრებს სხვადასხვა ფორმატში გეგმავს. ჩვენი მიზანი არის შემდეგი, რომ გავასვენოთ ბორჯომის საზოგადოებას ის პოლიტიკური პლატფორმა, მე ჩვენ პარტიას გააჩნია და მოახდინოთ მისი პოპულარიზაცია და ამის გარდა კიდევ ჩვენ უნდა დავისვათ ჩვენი ხმები და არა მარტო ჩვენი ხმები. საერთოდ ჩვენ ორი მიმართულებით გვაქვს ახლა სამუშაო, ეს არის შეხვედრები, ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობები და ეს არის საარჩევნო უბნების კონტროლი. დარწმუნებული ვარ, რომ ბორჯომში არ დარჩება ოჯახი, რომელიც არ გაეცნობა ამ ჩვენი პარტიის მიზნებს და ამოცანებს და აუცილებელია, რომ ქვეყანაში იყოს სამართლიანი სასამართლო. ამიტომ პარტიის ერთ-ერთი მიზანი იქნება სამართლიანი სასამართლოს შექმნა ქვეყანაში. აუცილებელია იქნება ინტეგრაცია ევროპის სტრუქტურებში და ჩვენი 7 პუნქტიანი გეგმა უნდა შევასრულოთ, რომ ჩვენ ევროპამ წარმოგვიდგინა. კორუფციასთან ბრძოლა აუცილებელი არის. აუცილებელი არის განათლების რეფორმა და სხვა კიდევ საკითხი, თვითმართველობის რეფორმა. დღეს ფაქტობრივად ფეთისწება ამ ქვეყნის საწავეს სახელმწიფო, რომელიც განვითარებისას აირჩევს. ჩვენ ვიქნებით ევროპის ცივილიზაციური განვითარების გზაზე დავდგებით, თუ ვიქნებით რუსული, ასე ვთქვათ, შავი ბნელი სახელმწიფოს ნაწილი. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობა ბორჯომში საარჩევნოდ ამომრჩეველთან აქტიური შეხვედრებისთვის და სააგიტაციო მასალების გავრცელებისთვის ემზადება. პარტიის ბორჯომის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვახტანგ ქვათაძე ბორჯომში არსებულ ოპოზიციის წარმომადგენლებს წინა საარჩევნოდ თანამშრომლობას სთავაზობს და საარჩევნო გარემოზე საუბრობს. ყველა ოპოზიციურ პარტიას მინდა მიმართო აქ, რომელიც ბორჯომში მოღვაწეობს. ჩვენ რაღაცა პროცენტებისთვის არ ვიბრძოლებთ ერთმანეთში, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ამ ქვეყნის ორ გზაზე დაყენებისთვის. ამიტომ ხელს უწვდი ყველას თანამშრომლობისთვის. საარჩევნო გარემო არის შედგება სხვადასხვა ელემენტებისგან, მათ შორის ერთი არის საუბნო საარჩევნო კომისიის შემადგენლობის დაკომპლექტება, სადაც ძალიან ასე ვთქვათ, მიკერძოებულად ხდება ეს ყველაფერი და საოლქო საარჩევნო კომისია ფაქტიურად გადაქცეულია ხელისუფლების შტაბინად. საკრებულო მიიღო დადგენილება, რომ ერთი სუბიექტის პლაკატი ერთ სტენდზე უნდა იყოს იმ მასშტაბით, რომ სხვა პარტიებსაც ჰქონდეს ადგილი და უნდა განაწილდეს სტენდი რაღაც პარტიებზე თანაბრად. გაიხედეთ, რომელი სტენდია დატოვებული პლაკატის გარეშე. 100%-ით არის ათვისებული ყველაფერი. მასშტაბურ შეხვედრებს მაინც და მაინც არ გეკმოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ხალხში არის შიში დათესილი, ესე ადამიანები ვერ გამოდიან და თავიანთ აზრს ვერ გამოხატავენ. ქნება 1000 ლარიანი პენსია, იქნება აუცილებლად პენსიონერების სესხების გაუქმება და კიდევ სხვა მრავალი ინვესტიცია, სხვა მრავალი ეკონომიკური კეთილდღეობა, რომელიც ჩვენს პროგრამაშია ასახული. ძლიერი საქართველო ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის შტაბის უფროსი ბორჯომში ბაქარ შირაძე აღნიშნავს, რომ პარტია მზადაა საარჩევნოდ ბორჯომელ ამომრჩეველს შეხვდეს. შირაძე წინა საარჩევნოდ პარტიის გეგმებსა და მიზნებზე საუბრობს. ლელო ძლიერი საქართველოს მიზანი ამ არჩევნებზე საქართველოს ევროპულ გზაზე დაყენება, ამ რუსული ჭაობიდან ამოსვლა და რუსული გავლენების შემცირება, რა თქმა უნდა, მოსახლეობის კეთილდღეობაზე ჩვენს პროგრამაში არის და ვრცლად შემდეგ ვისაუბრებთ ამ პროგრამის შესახებ. სამუშაო ადგილები პენსიონერებზე რეალურად და რეალური ეკონომიკური გუნდის გათვლილი დაკვირვილი ანგარიშები, როგორც შესაძლებელი იქნება პენსიების მატება და მთავარი რაც არის ივანიშვილის რეჟიმის
დასრულება საქართველოდან და რუსული, ისე ვიმეორებ, რუსული ჭაობიდან ნამოსვლა და ევროპულ გზაზე დაყენება. ამ ეტაპზე ჩვენ დავასრულეთ კომისიების დაკომპლექტება, შევსებული გოკვალანეთ კომისია, ჩამოვლენ ხელმძღვანელობა, თბილისიდან გავალ სოფლებში გვექნება კარდაკარ სხვადასხვა სახის შეხვედრები და თითეულ მოსახლესთან მაქსიმალურად მივაწვდეთ ჩვენს პროგრამას და მაქსიმალური ურთიერთობა გვექნება ხალხთან, რომ აუხსნათ, დავაჯეროთ და დარწმუნდეს ხალხი, რა არის ლელო საქართველოსთვის მიზანი. პარტიას გახარია საქართველოსთვის ბორჯომში ოფისი არ აქვს. პარტიის რეგიონული წარმომადგენელი სამცხე-ჯავახეთში სოფიო ხორგუანია. ბოლო რამდენიმე დღეა ბორჯომელ ამ მრჩეველს პირისპირ ხვდება და რეგიონში არსებულ პრობლემებს ეცნობა. ხორგუანი ამბობს, რომ რეგიონის მასშტაბით აქტიურად იმუშავებს. ამ მრჩეველს კარდაკარის პრინციპით შეხვდება და მათ პრობლემებს მოისმენს. ბოლო რამდენიმე დღეა რაც ბორჯომის სოფლებში დავიწყე ციარული, პირდაპირ კარდაკარ დავდივარ, ეკარებს ვაკანკუნებ, მასპინძელო ვეუბნები, გამარჯობათ, შევდივარ და ვესაუბრები. უყვები მოქალაქეებს იმ პროგრამებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, პარტიას აქვს, იმ ხედვაზე, როგორ აქვს წარმოდგენილი პარტიას, როგორ უნდა გავითარდეს. სამწუხაროდ პოლიტიკოსების უმრავლესობას არ ესმის და გააზრებული არ აქვს, რომ მთავარი მიზანი, მთავარი საქმე, რაც არის, ეს არის მსახურება ხალხის და ხალხის მოსამსახურეები არიან, ეს აქვთ დაკარგული პოლიტიკოსებს. რეალურად ძირითადად ერთი და იგივე პრობლემა აქვთ ყველას უმრავლეს შემთხვევაში. ანალიზაცია, წყალი, გზა, ეს პრაქტიკულად ყველგან ერთი და იგივეა. ძალიან ცუდია ეს, რომ ახლა 21 საუკუნეში წყალზე რო გვიჭევს საუბარ, წყლი ხარისხიან წყალზე, საერთოდ წყალი რომ მოდის და გზა რომ ქონდეს და კანალიზაციის სისტემა ერთგან გაკეთებულა მეორეგან არა, ეს რა თქმა უნდა კორუფციის შედეგია, რომ ასეთი პრობლემები არსებობს და ამდენი ხნის განმავლობაში ამ პრობლემების მოგვარება ვერ მოხდა. ქალაქის ცენტრში გახსნა ახალი ოფისი ქართულმა ოცნებამ. ერთადერთია, ვინც მუნიციპალიტეტში სააგიტაციო პლაკატები გააკრა. პარტიაში ამბობენ, რომ აქტიურად მუშაობენ. რაც შეეხება პარტიის ხედვებსა და წინა საარჩევნო პროგრამას, ამ თემაზე პასუხი ვერ მივიღეთ. პარტიის თავმჯდომარე ოთარ არბოლიშვილმა მიზეზად სამუშაო გრაფიკი დაასახელა. 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე 37 დღე რჩება. საპარლამენტო არჩევნები საქართველოს მასშტაბით ელექტრონული ტექნოლოგიების საშუალებით ჩატარდება.